Geopolitikuri șokis efekti ekonomikaze Ukrainaში რუსეთის აგრესიისა და საომარი მოქმედებების უარყოფითი შედეგები გლობალურად და რეგიონში, მათ შორის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე. Ახალსავაჭრო პარტნიორებთან თანამშრომლობის პერსპექტივები არსებული გეოპოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, საქართველოს საგარეო ბაზრის დივერსიფიკაციის ახალი შესაძლო გზები და პარტნიორ ქვეყნებთან თანამშრომლობის გაძლიერების აუცილებლობა. Ასევე საქართველოს ისტორიული განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. Ამ და სხვა აქტუალურ თემებზე საუბარს ვაგზავნებთ Evrocavșirii საქართველოს ბიზნეს საბჭოს generalul მდივანთან Zviat Ჭუმბურიძე იმყოფება capitalist პირდაპირ ეთერში მოგესალმებით. Ბატონო Zviat, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. Ბატონო Zviat, მიმდინარე მოვლენების და სანქციების გავლენა როგორც გლობალურად, ასევე რეგიონის და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე რა მასშტაბებს აღწევს და როგორია მოლოდინები, რომ გვითხრათ, საფრთხეები რამდენად რეალურია და რა უნდა გაკეთდეს ქვეყნის შიგნით რისკების და ზარალიანობის შესამცირებლად, როგორია თქვენი ხედვა სახელმწიფოს ჩართულობის ხარისხს, როგორ აფასებთ და რეალურად რა უნდა კეთდებოდეს მსგავს საკმაოდ რთულ სიტუაციაში? Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩართვისთვის. Ну, პირველ რიგში ისიც солиდარობა უკრაინელ ხალხს, რომელმაც უპრეცედენტო გმირული გმირობის მაგალითი აჩვენა მთელ მსოფლიო თანამეგობრობას და მათ პრეზიდენტს ასევე, რომელმაც პრაქტიკულად რეალური პოლიტიკა შეცვალა დღეს ევროპის კონტინენტზე და არა მარტო ევროპის კონტინენტზე. Ну, ომი თავისთავად მოგეხსენებათ არის კატასტროფულად დამაზიანებელი პირველ რიგში ucrainenii halkistvis, imitor ik bavshvebi, khalebi iqupebian da ratkma unda aseve zogadat chventvis, chveni regionistvis, sopliu tanamegobrobistvis eseti didi gamoçveva. Tatia, me minda gitkrat rom bolo ar vitsi albat meore sopliu omis mere Karibis krizisis ki ar qopila eseti gamoçveva pirdapir getkvit, rats dges ak sopliuos. Es ari უპრეცედენტო, მე ვიტყოდი 21 საუკუნეში შანტაჟი ატომური იარაღი, ბირთული იარაღი, რომელსაც რუსეთის პრეზიდენტი პირდაპირ გეტყვით, ტერორისტი პრეზიდენტი ახორციელებს. Მე ერთი რამ მინდა ხარგასმით აღნიშნო, ნახეთ, ქვეყანა საქართველო, რომელსაც აქვს მყიფე ეკონომიკური ამ შემთხვევაში მდგომარეობა და ეს კრიზისი არ დაწყებულა ჩვენის თქვათ ომის შემდგომ პერიოდში და ომის ახლანდელ პერიოდში. Ეს კრიზისი დაიწყო უკვე ფაქტიურად 2 წელიწადია, მეტნაკლებად რაღაც დინამიკა ქონდა ინფლაციამ, რომელიც ფაქტიურად 12-13% აღწევს. Პრაქტიკულად ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილის საფინანსო შესაძლებლობები ძალიან შეამცირა და რა თქმა უნდა, ისიც რა არის ესეთი კრიზისების დროს, კრიზისის დროს უფრო სწორად, როდესაც იცვლება საერთოდ მთლიანად ბაზრის გადახედვა ხდება ევროპის მხრიდან, ამერიკელების მხრიდან, ჩინელების მხრიდან, ნახეთ, ყოველთვის იწვევს დიდ ეკონომიკურ ტურბულენტობას და რა თქმა უნდა, ეს კრიზისი საქართველოშიც იქნება ფასების ზრდა. Ну, რაღაც განსაკუთრებულ ზრდას არ ველოდებით, ჩემი აზრით, მაგრამ აუცილებლად იქნება ფასების და რა შეეხება საფრთხეებს, სტატია აქ არის ყველაზე მე ვიტყოდი საშიში და საფრთხილო ის მომენტი, რომ აი ამ ევროპული და ამერიკული სანქციების ფონზე, რაც მიიღეს ამ შემთხვევაში ევროკავშირმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, საქართველო არ გახდეს ის ქვეყანა, რომელიც სანქციების, მათ მიერ მიღებული სანქციების დარღვევი ქვეყანა აღმოჩნდება. Და ამის საშიშროება არის ძალიან რეალური, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ რამოდენიმე თქვათ, შეიძლება ითქვას საშუალება იმისა, რომ არ ჩამოთვლი იმ ქვეყნებს, გამოიყენონ საქართველოს სატრანზიტო ქვეყანა თქვათ, იგივე პროდუქციის თქვათ შეტანისთვის რუსეთში და ასე შემდგომ, ეს არის აბსოლუტურად რეალური საფრთხე. ამიტომაც ჩვენ მივმართეთ ინვესტორთა საბჭოს ამ შემთხვევაში, ეხა ჩაგდებული არის, ნახეთ, აი ესეთი არაოფიციალური ინფორმაცია ჩვენი მხრიდან, რომ მოიწვიოთ ინვესტორთა საბჭო მთავრობას, რომ მოუსმინოს ბიზნესს და ჩვენ შეთავაზებას. ყველა შემთხვევაში ეს არის ძალიან საფრთხილო, ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ძალიან მკაფიო, ფაქტიურად არაურაზროვნად პირდაპირ გვითხრა, რომ თუ ჩვენ დავარგვებთ და ამ შემთხვევაში იქნება საქართველო რაღაც ერთგვარი ბნელი ხვრელი
მსოფლიო თანამეგობრობისთვის რუსეთთან მიმართებაში, მაშინ ჩვენ შეიძლება ჩვენ თვითონ აღმოვხდეთ სანქციების ქვეშ. Ამიტომ ძალიან საფრთხილოა ეს მომენტი, ძალიან საშიშია და ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ, როგორ განვითარდება ამ შემთხვევაში რუსეთის მიმართ, თქვათ, იგივე ჩვენი ქვეყნიდან ტრანზიტის ამ მეშვეობით შესული პროდუქცია და იცით რა არის, ძალიან დიდი რისკის ქვეშ დავართ. Ეს რეალობა არის, იმიტომ რომ არც ერთი ევროპული ქვეყანა ამაზე თვალს არ დახმჭავს, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები და ძალიან დიდი საფრთხე გვაქვს, რომ იმის გულისთვის, რომ გამდიდრდეს რაღაც მცირე ჯგუფი ადამიანებისა, მათ შორის არა მარტო რუსები, თქვათ, რომლებმაც დაიწყეს უკვე კომპანიების დარეგისტრირება ოფიციალურად, გახსნა და ეძებენ, თქვათ, იმ დავარქვათ შესაძლებლობებს, რომელიც რუსულ ბაზარს ერთგვარად მოამარაგებს, თქვათ, სურსათით და ზოგადად პროდუქციით, და არა მარტო პროდუქციით, მათ შეიძლება სხვა რაღაცეებით შევიდეს. Ამიტომ აქ ამ შემთხვევაში შესაძლებელია გაჩნდეს რაღაცა ჯგუფი ქართველებისაც, რომელიც ითქვის, რომ იბატონო, ბიზნეს არა აქვს რაღაც ლიმიტაცია, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ბიზნესი, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. მაგრამ ნახეთ რა არის სირთულე, რაში არის თათია, ეს ბიზნესი კანონი არ გზალავს, რომ შენ შეგიძლია რაღაცა პროდუქტი შეიტანო რუსეთის ტერიტორიაზე. მაგრამ ნახეთ, არ უნდა მოხდეს ისეთი რამ, რაც მე დავაყენებს სანქციების ამ შემთხვევაში პირდაპირი სანქციების მიღების დარტყმის ქვეშ. აი ეს არის ძალიან საფრთხილო, ამიტომაც ინვესტორთა საბჭოზე ჩვენ ვაპირებთ, თუ კი ასეც მოიწვევს მთავრობა, იმიტომ რომ მთავრობის მოსაწვევია ინვესტორთა საბჭო, ჩვენ ვესაუბრეთ რამოდენიმე წევრს ინვესტორთა საბჭოში, რეალურად მიდის ეხა მოლაპარაკებები, რომ მარტის რამდენად რეალურია, რომ ეს შეხვედრა შედგეს, როგორია თქვენი კონტურები, როგორია გამოყვეთილი? კი, ოთხ შაბათს ჩვენ გავუგზავნით ოფიციალურ წერილს პრემიერ-მინისტრს, რეალურად ეხა მიდის მოსამზადებელი სამუშაოები, დივანი ჩავაყენეთ ინვესტორთა საბჭოს დივანი, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, მან იცის, ინფორმირებულია, ის მოიკითხავს საკითხს და შემდგომში ოფიციალურ ცნობას მივცემთ წერილობით. კი ბატონო. აი ესეთი, დიახ. ბატონო ზურაბ, მინდა შევეხოთ კიდევ ერთ საკითხს, ბაზრების დივერსიფიცირების აუცილებლობას. დამოკიდებულება სავაჭრო პარტნიორობის ფარგლებში რუსეთზე არის სამწუხაროდ ჯერ კიდევ დიდი. თქვენ მრგვალი მაგიდაც მოიწვიეთ ამ საკითხზე სამსჯელოდ. რა ტიპის მოსაზრებები გაჟღერდა, რამდენად რეალურია ოკუპანტი ქვეყნის არასანდო და არასტაბილური რისკიანი ბაზრის ჩანაცვლების პერსპექტივა? ერთის მხრივ რა პოზიცია აქვს ბიზნეს სუბიექტებს და მეორეს მხრივ თუ არის მზაობა იგივე რეგიონის თუ ევროატლანტიკური განზომილების ქვეყნებისგან ქართული პროდუქციის მიღების? მოგახსენებთ, თათია, ნახეთ როგორ არის 2014 წელს, როდესაც ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოვაწერით, მართლა გამოიხსნა ძალიან დიდი შესაძლებლობები ევროპულ ბაზარზე ჩვენი ადგილის დამკვიდრების და ნახეთ როგორ არის, ეკონომიკა არ არის მხოლოდ ქვეყნის ამ შემთხვევაში ბიზნესის განვითარებისთვის რაღაც ერთი კომპონენტი. ეს არის, თქვათ, ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ღირებულება იმისა, რომ შეიქმნას პოლიტიკური სტაბილურობა. ამიტომ ჩვენ მოგვეცას შანსი, რომ ევროპის ბაზარზე გვეპოვა მოგზალებული ნიშა, დაგვეკავებინა მოგზალებული ნიშა და ეს თანდათან გაგვეზარდა, აი ამ, თქვათ, შესაძლებლობების გამოყენება. მაგრამ სამწუხაროდ ამ წლებში ბოლომდე ვერ გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობები, რამაც გამოიწვია სწორედ აი ის, რომ დღეს გვიწევს უკვე მუშაობა დივერსიფიკაციაზე, დღეს გვიწევს გადართვა აი იმ ბაზარზე, თქვათ, რასაც ქვია ევროპული ბაზარი, რეგიონალური ბაზარი, მე გულისხმობ თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და ნახეთ რა არის საინტერესო, ის არის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ორი დიდი პარტნიორი დავკარგეთ, მე ამას, ნუ უკრაინა დროებით, რა თქმა უნდა, მაგრამ რუსეთს ალბათ სამუდამოდ უნდა დავემშვიდობოთ. ყოველ შემთხვევაში ასეთი განწყობა მაქვს მე, ვინაიდან ნახეთ, ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ ეს ჩვენი ურთიერთობები, მთელი ძალისხმევა, რაც გვაქვს, ყოველ შემთხვევაში დიდი წარმოებები ჩვენ ამბულად არ გვაქვს, ეს არის მცირე მოცულობის წარმოებები, როდესაც ახალი უკრაინა უკვე დაიბადა და დაიწყება აღშენებლობა ამ ქვეყნისა, ეს ყველაფერი მიმართოთ უკრაინასთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ისევ ევროკავშირთან მიმართებაში. შესაბამისად, ამას ჭირდება დრო, ამას ერთი კვირა და ერთი თვე ნამდვილად არ ყოფნის, ეს არის დროის მომენტი, ალბათ სავარაუდოდ თუნდა რაღაცა დროის მონაკვეთი, რომ ჩვენ სულფასოვნად ჩავანაცვლოთ რუსული ბაზარი, ვთქვათ, ჩვენი ევროპელი
მეგობრების სამშენთქოში შესაძლებლობებით. კი ბატონო, და კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, პროცესები დააჩქარა შექმნილმა ვითარებამ და საქართველომ ისტორიული განაცხადი გააკეთა ევროკავშირის წევრობაზე. ხომ ასეა? Რა პერსპექტივა აქვს საქართველოს საზოგადოების დიდი ნაწილის სურვილი იქცეს რეალობად, რა უნდა გააკეთოს საქართველომ მიზნის მისაღწევად და დროის რა მონაკვეთში ფიქრობთ, რომ საქართველოს შეიძლება დიდი ევროპული ოჯახის წევრი გახდეს? Რა ნაბიჯებზეა ეს დამოკიდებული და როგორია ვალდებულებების სია, რომ გითხრათ? Საქართველოს დისტანცირება რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციებისგან რა გავლენას იქონიებს თუნდაც საწყის ეტაპზე ამ პროცესზე? Ai gătit tu cu adrou ucet ceamotul, zilitat, am șentruași, ceven ce s-a sfârșit pe alte bune de stat, iar pirul rixi, i sami gire bune, romeli țari, da puțne, da puțne beli, zogadat Europul Democratic, ca nu tare bistuis, da aris, ăla zem nișcă, ma ne gire bune, ara martu Europele bistuis, ara mai după ce tu s-a, e sami gire bune, ba unda ceva sfârșit, e saris, cam uchi de beli, cam ciruale, arcevnebi, dar rodesas verserti mokala, ca verit cu isromisihman, voi pare să angajăm ca eserti, meure, tavi supare, cam uchi de beli, sa sa martlo, imidor, Adamia snahet, ceen, unda conde simis gansta, rom sa sa martlo și ipovi sa martas. E saris cuela zemnișoare, fundamentalul ireguleba democratiei. Da, mesame, e saris Adamiani suplebebi, isem gaudivart nahet, acceli statma unda, tavi supali mas media, zogada. Titoul i-a mocalat și supleba unda i-a fost dat sui. Dar arcenii, gire bulebe, vizi, da se rocam și sa, dar ați gata uriane, vizi procesi, da, vorbit, esaris, odhia ta sam de, bevit odi puncti, romelic, ce mi da șeva sulo, schoada sua, spero, și esaris, socialul spero, acioli, zari, džanda sua, garemus dat sua, zoga dat hlela is, da, varcat, socialul i mimartuleba, s-a dat ce în reforme bida, da, ahlove, bis procesi, da, ceva sulu. Pirul zic și ca nu de blubis, da, ahlove, bis euro, ca și risca unde blubasta. Ezerti, da, meore, da, hetrari, am hela gamuțo, me va se nestore bis momenti. Tu ce în mergva da iparos, ma gram, sancție bis cuiești, mohtiț, aiam, tavarpat, arasori, mohmede bidac, amito mario, heli suple bis pasu, cuiești, gegluba, ihneba, lumisili, auțile blat, unda ga controlon, soret, sancție buli rusetis, ჩვენი მხრიდან რომ არ იქცეს ეს რაღაც ერთგვარი სატრანზიტო შავფელა საქართველოს. Მათ შორის საბანკო გადარიცხვები. Იმიტომ რომ არ არის გამორიცხული რომ შემოვიდეს ნაღდი ფული, თქვა რუსი მოქალაქეების, მათ შორის იგივე ქართველებზე გაფორმებით, შევიდეს ბანკში, დატრიალდეს და მოკლედ მთელი პროცედურაა და ეს არაგამჭირვალე ფული გახდეს ფულის გაწეთრების მექანიზმი. Acum გამომდინარე ძალიან საფრთხილოა, ძალიან მოსარიდებელია, სწორედ აი ამ პროცესს უნდა მოვფრთხილდეთ, როგორც კი დავარგვებთ, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ და ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინო მთავრობამ. Საერთოდ შეჩერდება კანდიდატობაზე საუბარი. Დღეს დიდი შანსი გვაქვს. Ეს შანსები უნდა გამოვიყენოთ და მე ამას ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით, ათია, დაიბადა ახალი უკრაინა. Დაიბადა ახალი უკრაინა, რომელმაც საერთოდ შეცვალა გეოპოლიტიკური ვითარება მსოფლიოში და საერთოდ შეცვალა რეალური პოლიტიკა მთელ მსოფლიო თანამეგობრობაში და დააყენა მსოფლიო თანამეგობრობა დილემის წინაშე. Რა გვინდა ჩვენ? Ღირებულებების დაცვა და განვითარდეთ და ვიყოთ მართლაც ადამიანური თვისებებით და ღირებულებებით მოაზროვნე საზოგადოებები, თუ ვიყოთ უბრალოდ ის, რაც ამ შემთხვევაში ხორციელდება რუსების მხრიდან. Ეს არის ფაშიზმი, ეს არის ბარბაროსობა, რასაც ამ შემთხვევაში დღეს ვხედავთ. Ეს არის განადგურება შვიდობიანი მოსახლეობის და საოცარი რა არის, იცით, ნახეთ, ამ სლავურ დაპირისპირებას ევროპის კონტინენტზე ეწირებიან ბავშვები. Და აი დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს ამის მაქსიმალურად სწრაფ დროში შეჭერება. ეს არის მთავარი ამოცავალი წერტილი. Და ნახოთ, აი ამ იცით როგორ არის უკრაინის გმირობის ხარჯზე პირდაპირ გეტყვით. Ჩვენ ევროპა ბევრ რაღაცაზე თვალს არ დაგვიხუჭავს, მაგრამ თუ მოვიქცევით, ანუ ღირსეულად, აი ნახეთ რას ხას უსვამ, ღირსეულად უნდა მოვიქცეთ, როგორც პოლიტიკურ თემატიკაში, ასევე ეკონომიკურად უნდა ვიმოძრაოთ სოგზაზე და სანქციები არ უნდა გავხადოთ საქართველოსთვის შავ დერეფნად, ნახეთ, და მაშინ დიდი შანსი არის ჩვენ კანდიდატობა მივიღოთ.
Da, tașcare bulițeșii, tu poți vina în dar mai bzan, vii tare trom. Ucraina, realuri politică șesuală, Europa este continentul de aramarto, atât de angajăm din are șansi cu acro, tașcare bulițeșii, că obțet Europului mujahis cebri. Da, ki de o bevri perspectivă, ac ve garciamo pule caizari sam pentru politicuri tanamșom nu vistu asazri sit magram, nahetrari, ac Lomis cili, ise da ise vat kale suplebas. Kheli supleba unda ikos iniciatori. Da arunda cirdebodes am shemtkhovashi chveni tkhovna da karnakhi pirikit kheli supleba sazugabebas va unda azlebdes stimuls imets da eubnebodes ro chven am did Batoni zviat da bolos zalen martivat minda kitkhot. Am dronde kheli suplebis patosi da aseve mat mier gadadgmuli nabijebi. Ramdenat khmnis realur saptkhes imisa rom tundats es shavi khvrelebi martivat miqtsevadi ikos. Survalistul este de asemenea, să vă amintiți că este sancție, este inapirobă, ce ai nicăieri în istorie. Hoi, nici ne vitați așa ca la tari, n-am duit la tari, mi argagim la dramă, dar ce nu partneri Iko ceni mosazreba, imitori intavit me megamiște. În momenti, ai mosazreba, roșie, sazrebelia, ce engau pe tizdere pani, romelic mere, ce engpișe mă gundeva zaliam zimet. Amitomas, scoada șori, sua partenerul tău, nu scoada partenerul tău, consultație, biședgo, miuhtiro, marto miarma, ce mosazreba. Aserom, gașta mosazreba, ro, amas, შეიძლება მოყვეს აი ამ პროცესს საკმაოდ არასახარბიელო ვითარება ზოგადად ქვეყნისთვის. Მითუმეტეს ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ კანდიდატობაზე გვაქვს შეტანილი განაცხადი, ხო? Და ამ ეტაპზე გამოსავლად ინვესტორთა საბჭო განიხილება, რომელსაც თქვენ ფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდში შეიკრიბება? Თათია, გამოსავლად არა, ეს არის კიდევ ერთხელ, იცით რა, დავარქვათ ესე, შეხსენება, რომ ეს არის ძალიან მძიმე რისკი ჩვენი ქვეყნისთვის. Ეხა გამოსავალი როგორია იყოს ჩვენ არა ვართ ამ შემთხვევაში ინვესტორთა საბჭო არ არის განსაკუთრებული გადაწყვეტილების მიღები ეს არის დავარქვათ საკოორდინაციო ორგანო სადაც შეიძლება თქვათ რიგი საკითხები იყოს განხილული მაგრამ აქ მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას ჩვენი ვალდებულება რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მივაწოდოთ პრემიერ-მინისტრს და მის სამთავრობო გუნდს რა რისკებთან გვაქვს? Კი ბატონო, თქვენ ხელთ არსებული ბერკეტი არის ინვესტორთა საბჭოს მოწვევა. Კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ ზვიად ჭუმბურიძე ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი საუბრობდა ჩვენს ეთერში. Ძალიან საინტერესო მოსაზრებებით, კაპიტალი კი დღეისათვის ასრულებს მუშაობას, შევხვდებით ორშაბათს დღის 12 საათიდან გისურვებთ მშვიდობიან უქმეებს მადლობა ყურადღებისთვის.